მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. Ai ესეთი წრიული ტარო. ეს უკვე ვიცით ჩვენ ეს ტარო, ჩვენთვის ცნობილია მისი სხვადასხვა პოზიციები და მისი ინფორმაციები, როგორ ინფორმაციებსაც იძლევა. ეს ინფორმაციებია პროგნოზ მომავლიდან. Წარსულში გადასული ამბები, წყალქვეშა დინებები, ანუ რაც უნდა ვიცოდეთ და არ ვიცით, აგრეთვე გამოწვევები, რაც გირჩევთ სამყარო, როგორ უნდა მოიქცეთ, ხო? Აი ეს ყველაფერი გამოჩნდება ძალიან ცხელა, საღამოა, მაგრამ მაინც ცხელა. ცოტას გავგრილდებით და დავიწყოთ. Აი ეს. მოვარჩა. ესე იგი წრიული ტარო და პროგნოზი თქვენთვის. Როგორ გხედავთ ეხლა, რა გადავიდა წარსულში და რა მოდის მომავლიდან. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, იყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია და შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია რაღაც გარკვეულ სიტუაციაში ძალიანაც დაგეხმაროთ. Ასე რომ დარჩით, მომყევით, მიყურეთ, მისმინეთ. Თან გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ. კარგად ავჩეხოთ და დავიწყოთ. როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? თუ გნებავთ, კითხვა-პასუხის რეჟიმში იყოს გინდათ? კარგით, მოდით. ტრანსცენდენტული თამაში წრიულ ტაროსთან. Დასვით შეკითხვა, მე რა თქმა უნდა ამ შეკითხვას ვერ ვიგებ და არ ვიცი თქვენ რა შეკითხვას გამოუშვებთ აგეთ. ეს უკვე თქვენ იცით და თითო-თითო კითხვაზე ამოვიღებ თითო-თითო არკანს და თქვენს თვალწინ გავშიფრავ და გეტყვით პასუხს. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. მე ვიცი რომ მოგწონთ თქვენ აი ესეთი ტრანსცენდენტული თამაშები. Თლიანად თქვენზეა დამოკიდებული. Თქვენ მიკავთ ეს თამაში. ვიღებ პირველი ამოღება. Სულ ამოვიღებ 10 ჯერ. 10 პასუხი. პირველი პასუხი. აქ ჩანს ასეთი სიტუაცია, ნახეთ. გაურკვეველი მდგომარეობა, გაურკვევლობაში ხართ. Თქვენ გაქვთ პერსპექტივა. Perspectiva გაქვთ რომ გამოინათოს თქვენ ცხოვრებაში და დაადგეთ სწორგზას, მაგრამ რაღაც ხელის შემშლელი ფაქტორებია, რაც გიშლით თქვენ ხელს. Გაბნევთ, ანუ რაღაცნაირად როგორ მოვიქცეთ, რანაირად მოვიქცეთ თქვენ თავს ეკითხებით, მაგრამ გამოსავალი არის აქ და თქვენ ეს გამოსავალი იცით. მაგრამ რაღაცნაირად აძლევთ თქვენ საშუალებას აი იმ რაღაცას სხვა ძალას, სხვა ძალებს რომ ასე ვთქვათ იპარპაშონ თქვენ ცხოვრებაში და ხელი შეგიშალონ. Თავი უნდა დააღწიოთ პირველ რიგში აი ამ ხელის შემშლელ რაღაც ფაქტორებს, ენერგეტიკულ კანკარებს და გამოჩნდება მერე გზა. ეს იყო პირველ შეკითხვაზე პასუხი. მეორე შეკითხვა. ეხლავენ დავდებ დასწროს და ჩავთქვით. მეორე შეკითხვაზე პასუხი. Გამოუშვით მეორე შეკითხვა. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Თქვენ პასუხობთ წრიული ტარო. მეორე შეკითხვაზე პასუხი. ვიღებ. Nu este răcoromele poziția, gata hrilia, romel phares. Nu este egi. Chemgan ikitaris, gata hrili, ho, margini ikit. Margini, este egi esniștam, simasrom, esundat, amovides, gasolesase. Anut queni molodini chans, acro, rahatsa unda meiho, rahatsas elote vidicit, titkos rahatsa chagituiat, energia rahatsa situația și rahatsa și vihatsa și. Da elodebit, როგორ დაიწურება ეს პროცესი და imedi gaut, mertva imedi nu mogishaut gaut, imedi rom ყველაფერი კარგად იქნება და ეცით რა არის, იქნება კიდევაც ყველაფერი კარგად, მაგრამ რაღაცა დროშია გაწელილი. დროში. თქვენ რომ ფიქრობდით, რომ რაღაცა მალე მოხდებოდა, რაღაც მოხდება ცოტა გვიან, მაგრამ აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ ეს არის თქვენი ენერგია, გესმით? ჩატებული და რაც დაგიბრუნდებათ უკან. აი ეს ესეთი პასუხი იყო მეორესთვის. შემდეგ მესამე შეკითხვა. Mesame შეკითხვაზე პასუხი. Mesame შეკითხვაზე პასუხი. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ და გამოუშვით შეკითხვა აქეთ. მე რა თქმა უნდა არ ვიცი თქვენი შეკითხვები. Este თქვენიცით, მაგრამ ინფორმაცია უკვე არის აქ და თქვენ მიიღებთ ამ ინფორმაციაზე პასუხს. ვიღებ ეს არის კვერთხების რაინდი. Ეხლა ვინც კონკრეტულ პიროვნებაზე ჩაიფიქრეთ ეს. Ამის მნიშვნელობა არის რომ პიროვნება რომელიც ჩქარობს რომ შეგხვდეთ. მას სურს თქვენთან შეხვედრა, უყვარხართ, ინტერესი აქვს თქვენს მიმართ, უნდა დალაპარაკება თქვენთან ურთიერთობა სურს, გესმით? Ну რაღაც აი ესეთი. რაინდია. ცეცხლოვანი. ტემპერამენტი ჩანს. Ისი სურვილია რომ რაღაც თქვენთან გააბას ურთიერთობა, რაღაც ესეთი. Თუ საქმესთან დაკავშირებით ჩაიფიქრეთ, მაგალითად კარიერასთან, ფინანსებთან დაკავშირებით ან ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, მაშინ თქვენკენ მოდის წარმატება, გამარჯვება, ხნეობა, ენერგია, რწმენა, აი ესე. Რომ ლელოს გაიტანთ, გესმით? გაიტანთ ლელოს და გაიმარჯვებთ. აი ისეთი არკანია ეს. Ესეც მესამეზე პასუხი, მშვენიერი. Შემდეგ. მეოთხე პასუხი, მეოთხე შეკითხვაზე პასუხი. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აქეთ დასტისკენ. ჩვენი პირამიდა რა ლამაზია. ღმერთმა მოგცეთ ყველას წარმატება და წინსვლა. Piramida ეს არის გამარჯვების და წარმატების, აი აღმავლობის გზა, გესმით? Piramida ეს რაღაც ესე სამყაროსკენ მიდის, ხო? Აი ესეთი, აღმავლობისკენ. და სულ წარმატებულ გზაზე გევლოთ. ხო, ესე იგი მეოთხე შეკითხვაზე პასუხი. ნახოთ. მეოთხე შეკითხვაზე პასუხი. ნახოთ, მეოთხე შეკითხვაზე პასუხი აქ რა ხდება? აჰა, ესე იგი ნახეთ რა ხდება. ეს უკვე მარცხნივ არის გადახრილი, ნახეთ, მარცხნივ. ანუ აქ ჩანს რომ ყველაფერი საფიქრალი, აი რაც გქონდათ თქვენ. თუ შეიძლება ეხლაც გაქვთ საფიქრალი, პრობლემიდან გაქცევის, პრობლემიდან თავის დაღწევის, გამოუვალი სიტუაციიდან გამოსვლის, ეს ყველაფერი გადადის წარსულში. და თქვენ ცხოვრებაში დგება სიმშვიდე, სიწყნარე და ჰარმონიზირება. Სიმშვიდე მოდის თქვენკენ. ცუდი რაც იყო, ეს ყველაფერი მიდის წარსულში. Აი ესეთი ინფორმაცია იყო მეოთხესთვის. Დაგვრჩა 6 შეკითხვა. 6 შეკითხვა დაგვრჩა. მომწერეთ ტაროს არხის გამომწერება, მოგწონთ თუ არა ესეთი ფორმატი ტაროს გაშლის ტრანსცენდენტული თამაში. Მომწერეთ რომ გავითვალისწინო. მოკლედ ხშირად ჩავთავ ხოლმე აი ასეთ ფორმატს, ასეთ გაშლას. Ნახოთ ახლა მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. Მეხუთე შეკითხვაზე პასუხი. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება აქეთ. Năhotava Israel. Năhet. Visează interesează aici săgetri. Israel și cu arabule bi sarcani. Și cu arabule bi. ორი საყვარელი ადამიანი ძალიან უნდა ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაცა უშლით ხელს. Ხოლოდ მენტალური სიახლოვე აქვს ამ ადამიანებს, მენტალურად უგზავნიან ერთმანეთს ინფორმაციას. აი. შუაში რაღაც დისტანცია, რაღაც ბარიერი უშლით ხელს გესმით და სამყაროს ისე უნდა ამ ორი ადამიანის ერთად ყოფნა. Მაგრამ არის რაღაცა ბარიერი, არის რაღაცა წინააღმდეგობა, რაც უშლის ხელს მათ ამ ერთად ყოფნაში. Რაც ოდონი არიან არა, უნდა ორ ადამიანს ერთად ყოფნა და ამ დროს უშლით ხელს რაღაც. აი ესეთი სიტუაცია. ესეთი პასუხია შემოკარგებო თქვენ შეკითხვაზე. მეექვსე შეკითხვაზე პასუხი. მეექვსე შეკითხვა. მეექვსე შეკითხვაზე პასუხი. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. აკეთ. ვიღებ აი ესე მოვიღოთ, აბა რა ჩანს, რა არის ეს? აქ არის წარმატება მოდის თქვენკენ. წარმატება ძალიან სწრაფად. ან და იცით როგორ ცოტა ოდნავ გადახრილი იყო მარცხნივ სიმართლე რო ვთქვა. ოდნავ იყო მარცხნივ გადახრილი. ეს იმას ნიშნავს რომ წარმატება ცოტა არ იყოს წარსულისკენ გადავიდა. წარსულისკენ. ეხლა მე მაინტერესებს მომავლიდან რა მოდის თქვენთვის. ანუ შეკითხვაზე პასუხი, არის ასეთი პერსპექტივა, რაც თქვენ გინდოდათ, თითქოს გადავიდა წარსულში, თითქოს დააგვიანეთ რაღაც. პერსპექტივა გაუშვით ხელი და ანაბა ვნახოთ მეორე არკანი რას გვეუბნება. კი ბატონო, პერსპექტივა გაუშვით თქვენ რაღაც ხელიდან. წარმატება, ბედნიერება, რომელიც თქვენ უნდა გამოგეყენებინა და ეს შანსი გადადის ცოტა გადახრილია წარსულისკენ. წარსულის პოზიციაში უკვე გადასული, წარსულის სექტორში, ასე ვთქვათ. და თქვენი ფიქრები ჩანს ახლა უკვე, სევდა, ფიქრები, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე და ასე შემდეგ. მოდით ნახოთ, ითხოვს ეს შეკითხვა, ეს პასუხი რაღაც კიდევ მეტის ამოღებას და რა ვქნა. ეს არის დაკავშირებული გრძნობებთან. აგრეთვე თითქოს ეჭვიანობასთან, თითქოს ორგულობასთან. მოკლედ, ამ შეკითხვაზე პასუხი არის ასეთი. მაგრამ თქვენ ჩანხართ ნახეთ, თქვენ სამყარო გეუბნებათ რომ გამაგრდი, მაგრა იყავი. თუ თქვათ ეს სიტუაცია არ მოხდა, უფრო კარგი შანსი გაქვს მომავალში. გეუბნებათ სამყარო, იმიტომ რომ ეს არის უკვე გამოწვევა სექტორი. სამყარო გეუბნებათ ამას. ნუ ნერვიულობ, მომავალი შენს ხელშია. ნუ ნერვიულობ. აი ნახეთ, თქვენი ნერვიულობა ჩანს რაღაც საკითხთან დაკავშირებით, აი. აი ეს. გეუბნებათ ნუ ნერვიულობ. ნუ ნერვიულობთ. ყველაფერი კარგად იქნება. ეს მე რამდენი იყო? მეექვსე ხო? მეშვიდე შეკითხვა. მეშვიდე შეკითხვაზე პასუხი. მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში წრიულ ტაროსთან. აი ეს. ვახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Იღებ ესე ისე ამოვიღოთ რა შევატრიალო როგორც არის ესე უნდა იყოს ეს რომელი პოზიცია აჰა მარჯვნივ არის მარჯვნიდან მოდის ნახეთ მარჯვნიდან მოდის და გიახლოვდებათ თქვენ ეს არის წარმატება ეს არის გზაზე წასვლა, რაღაც საზღვარგარეთ წასვლა, ვისაც გინდათ თქვენ საზღვარგარეთ წასვლა სამუშაოდ ან სასწავლებლად, შეიძლება გზაც იყოს და ზოგადად საერთოდ წარმატება გელოდებათ თქვენ მომავლიდან, იმიტომ რომ მოდის, აი სადღაც აქ არის, აი, მალე მოგიახლოვდებათ თქვენ, აი ესე. ეს არის სამიანის კვერთხები, თქვენი სურვილის ასრულება, თქვენი ენერგია, რწმენა, შემართება და იცით თქვენი საქმე, თქვენი მიზნები. Იცით, რისთვისაც მიდიხართ, რაც გაქვთ დასახული, ყველაფერი იცით, რაც გინდათ, რაც გსურთ თქვენ ამაში ხართ კარგად გარკვეული. Აი ეს არის ზუსტად ადამიანი, რომელსაც მყარი ნიადაგი აქვს. მან იცის, საფუძველი აქვს მყარი. Აი ეს არის. Თქვენ გელოდებათ წარმატება. ეს იყო მეექვსე შეკითხვაზე პასუხი. Შემდეგ მეშვიდე შეკითხვა. მეშვიდე შეკითხვაზე პასუხი. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, აი აქეთ მეშვიდე შეკითხვა. დაგვრჩა 3 შეკითხვა. ერთი და იგივე შეკითხვა არ უნდა დასვათ, ხომ იცით? მე ეს აღარ გავიმეორე, მე მგონი იცით უკვე ეს, რომ ტაროს გამოცდა არ შეიძლება. Ერთი და იგივე შეკითხვის დასმა ტაროსთან არ შეიძლება. ეს როგორი რაღაცაა იცით? აბა მოდი ახლა კიდევ დავსვავ ამ შეკითხვას, აბა რა პასუხს მეტყვის? ესე არ შეიძლება. შეიძლება სხვა დროს დასვათ იგივე შეკითხვა, მაგრამ ერთ დღეში არ შეიძლება. ვიღებ მეშვიდე შეკითხვაზე პასუხს. მეშვიდე შეკითხვაზე პასუხს, აბა ვნახოთ ეს რა პოზიცია. ეს რა არის? აჰა, ნახეთ, სამყაროს გამოწვევა, ესე იგი, სამყარო გიცხადებთ გამოწვევას, რომ თქვენ უნდა გაძლიერდეთ, რომ თქვენ გაქვთ შანსი რაღაცა სიტუაციებში თავი იგრძნოთ ლიდერად. Რაღაცა პოტენციალი გაგაჩნიათ თქვენ, რომელიც არის მიძინებული თქვენში. მაგრამ ეხლა უკვე დამდგარა დრო თქვენ ცხოვრებაში, რომ უნდა გაძლიერდეთ, უნდა გამოიღვიძოთ. გამოფხიზლდეთ რა ხდება ირგვლივ გააცნობიეროთ რაღაც გადაფასებები მოახდინოთ უკვე დრო არის რომ თქვათ თქვენი სიტყვა რომ გაძლიერდეთ სიტუაციას იმორჩილებთ ძალიან კარგად შეიძლება პიროვნებაც დაიმორჩილოთ ჩვენივრად კარგად მოკლედ манипуляციები შეგიძლიათ მოახდინოთ ადამიანებს იმდენად გაძლიერებული ჩანხართ სამყარო ითხოვს თქვენგან მეტ სიძლიერეს მეტ სიმტკიცეს მეტ ნებისყოფას ეს შეგიძლიათ თქვენ ზედმეტ თქვენ სამყარო არ მოგთხოვთ, რაც შეგიძლიათ იმას გთხოვთ ბუნებრივად. იმიტომ რომ უკვე დამდგარა დრო, რომ თქვენ გამოიჩინოთ ნებისყოფა. აი ესეთი პასუხი იყო მეშვიდე შეკითხვისთვის. მერვე შეკითხვაზე პასუხი. აი და როგორც ხელა Tavenia avem anumite cântări secret. Ai. Chai secret. მერვე შეკითხვაზე პასუხი. ეს რა არის? აჰა, ეს არის ასეთი სიტუაცია. თუ თქვენ ჩაიფიქრეთ თქვენს პარტნიორზე, თქვენს ურთიერთობაზე, მაშინ ეს არის თქვენი შეხვედრა, თქვენი ურთიერთობის აღდგენა და როგორი სიტუაცია იცით, რომ ერთმანეთს რომ უფრო მეტად დააფასებთ, რაღაცა ხანგრძლივი პაუზის მერე შეხვედრა, რაღაცა ესეთი. ერთმანეთს უფრო დააფასებთ, უფრო ძვირფასი იქნებით ერთმანეთისთვის და რაღაცა გრძელდება კიდევ ეს ურთიერთობა რა. გრძელდება და გრძელდება. სხვადასხვა სამყაროს შეწევნაა და რაღაცა მფარველობაც გაქვთ თქვენ. თქვენს ურთიერთობას მფარველობს რაღაც ეციური მფარველი ძალები. თითქოს არ შორდებით ერთმანეთს. რა ვიცი, რაღაც ისე სჭირდებით ერთმანეთს ეთყობა. სამყარომ ესე ჩათვალა საჭირო, თო თქვენ უნდა იყოთ ერთად რაღაცა გარკვეული პერიოდი. აი, რაღაც ესეთი სიტუაცია. რაც შეეხება კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს, თუ ვინმე ჩაიფიქრეთ, აი ამასთან დაკავშირებით ამ დროს. Am კარტთან დაკავშირებით, მაშინ ამას ექნება ასეთი ახსნა. Რომ თქვენი ეს სიტუაცია, თქვენი საქმიანობა მიმდინარეობს ნელა-ნელა, რომელიც მიაღწევს რაღაც გამარჯვებას, მაინც წარმატებას მიაღწევს, შვენიერ კარგ წარმატებას. ამაში თქვენ გეხმარებათ სამყაროს, უმაღლესი ძალები, ასე რომ კარგი ერკანია. Ორივე შემთხვევაში, როგორც პირად საკითხებთან, ასევე კარიერაშიც. მეცხრე შეკითხვა. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. მეცხრე შეკითხვაზე პასუხი. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრაცია. Ai acet da gamoușit tkveni shekitkhvebi. Imedi ar geshlit khels rom vini aveb maraos. Chaipikret manamde tkven. Vigheb Acracians. ეს არის კვერთხების დედოფალი. ნახეთ, თითქოს ვიღაც გიშლით ხელს. ქალბატონებო, ქალბატონებო, წყალქვეშა დინებები, გამოჩნდა. ვიღაც ქალბატონი გიშლით ხელს. მე მგონი აქ სამკუთხედის ამბავია უფრო. კვერთხების დედოფალი, სექსუალური, ნებიანი ქალბატონი, რომელიც თქვენს პირად ურთიერთობას უშლის ხელს. მამაკაცებისთვის მამაკაცებო, თქვენ ცხოვრებაში ჩანს აი ეს ქალბატონი. ეს არის მენტალურად განვითარებული, რაღაც მისტიური, რაღაც ტელეპათიური ქალბატონი, სექსუალური, ეროტიული, რაღაც აი ესეთი, რომელიც ხანდახან გეფიქრებათ ხოლმე მასზე. ყოველ შემთხვევაში აი ესე ჩუმად თავისთვის ჩანს მამაკაცებო აი ეს ქალბატონი თქვენ ცხოვრებაში. გეფიქრებათ რომ მისკენ მიდის ფიქრები რაღაცა ესეთი. ხო ესეთი იყო მეცხრე შეკითხვის პასუხი. აბა ვნახოთ მეათე დაგვრჩა, მეათე ერთი შეკითხვა. მეათე შეკითხვაზე პასუხი. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ვიღებ. ვნახოთ რა ამოვა მეათე შეკითხვაზე პასუხი. ეს რა არის? აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Adamiani, ქალბატონი, ჯერ ქალბატონზე ვიტყვი, ქალბატონი, რომელიც კმაყოფილია თავისი ფინანსური მდგომარეობით, მაგრამ მოწყენილია, იმიტომ რომ პარტნიორი არ ყავს. Აი, სრული ბედნიერებისთვის მას აკლია პარტნიორის ყოლა. დანარჩენი ყველაფერი აქვს. ყველაფერი. ფუფუნება, ფული, ფინანსები, კარგი სამსახური, ისა, ესა, დასვენება, სადაც უნდა იქ დაისვენებს, მაგრამ ერთი კარგი პარტნიორი დაილია მისთვის, არ გავს კაცი. Ამიტომ მოწყენილია ეს ქალი. Მოწყენილია და რაკნას. ნახოთ აბა პერსპექტივა თუ აქვს ამ ხალბატონს მომავალში. და შეკითხვაზე პასუხი არის ასეთი. ფინანსურად ხალბატონო, თქვენ გაგიმართლებთ, კარგი მდგომარეობა ჩანს, მაგრამ პირადში არ ჩანს. Nu ragața perioadă coșent cu așa, eclar chans aravin. Si uxve chans, xvavi baraka. Abav naxot momavalshi ise ubralot shevegitkhot. Momavali, axlu momavali, anda mimdinare tseli, naxot. Mimdinare tseli. Modit ar vitqvi xo, xmamaxla, imitom rom ragatsneret ecla vimetichvreme, ar unda amomegho. Ar unda amomegho es. Modit davtovot es. Agit davtovot es. Kalbatoni, რომელიც გამოყოფილია თავისი ფინანსური მდგომარეობით და იმედია რომ გამოჩნდება მისი მეორე ნახევარიც. რაც შეეხება მამაკაცებისთვის, ესე იყო ხო გადახრილი, აი ესე. მამაკაცებო, თქვენი რჩეული გელოდებათ. თქვენი რჩეული გელოდებათ, ასე რომ ხელიდან ნუ გაუშვებთ ასეთ მშვენიერ ქალბატონს. ჭკვიანს, დიპლომატს, კარგ შეხედულს, ნიჭიერს. Abam nahot mamakatsebistvis mamakatsebis mshvenieri mamakatsebo nakhit ra kargi seriozuli urtiertoba chans tventis shekitkhvaze pasoxi ai aris aseti pirats sakitkhebtan dagavshirebit ძალიან კარგი შესანიშნავი შეიძლება ითქვას და რაც შეეხება ფინანსებთან დაკავშირებით ესეც კიდე უფრო მეტად კარგი, იმიტომ რომ ნახეთ რამხელა წარმატება ჩანს. Სულ მონეტები, აქაც კიდე მონეტები, ნახეთ. Რამდენი მონეტები ამოგივიდათ მამაკაცებო, შეხედეთ მარტო. ნახეთ, ორი აკანია სულ მონეტებით მოჭედილი. Რა თქმა უნდა, ფინანსური გამარჯვება, წარმატება და ყველაფერი კარგი. Აი ასეთ შემოგარგებო, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავი, დღევანდელ საღამოს. Ძალიან მისი ამონე ცოტა დამწყა, მაგრამ არ აუშავს. Გამოგადეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, დააწყაბეთ, იმედია მოგეწონათ პასუხები, მშვიდობიანი პასუხები იყო, გამაფრთხილებელი პასუხები იყო, წყალქვეშადინებებიც გაიგეთ, დარჩევებიც გაიგეთ სამყაროდან, რას გირჩევთ, აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. დიდი მადლობა შემოგარგებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. Ხოლო მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343, ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თქვენ გეცოდინებათ ესა თუ ის სიტუაცია, რას გიქადით, რა სიტუაცია იქნება, შეხვიდეთ თუ არ ამ სიტუაციაში, დატოვოთ თუ არა ეს სიტუაცია, ან ადამიანი შემოუშვათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში, ესა თუ ის ადამიანი, გაუშვათ თუ არა თქვენი ცხოვრებიდან, გახვიდეთ თუ არა მისი ცხოვრებიდან და ასე შემდეგ, უამრავი შეკითხვებია, ხო? უამრავი ადამიანია და იმდენივე შეკითხვაა. Ამ ყველაფერზე თქვენ პასუხებს გაიგებთ ტაროდან. Am 78 arcanidan. Titeuli arcani შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას. ერთიანობაში პროგრამას. Აი ასე, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. არ მახსოვს თუ გითხარით ჩემი ტელეფონის ნომერი 599-577-343. ეს არის ჩემი მობილურის ნომერი და შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიკავშირდეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.